რამდენიმე პრობლემა ერთდროულად ქონდა ოჯახს, შესაბამისად მისი ასე თქვა წარგენა ამ თავისი პრობლემების იყო ძალიან ემოციური, ბუნებრივია ყველანი განაცდიდი ვინც ვიყავით და მათ შორის მეც განსაკუთრებულად, იმიტომ რომ პირველი ვიყავი თქვა ვინც მივადი და დავინახე რომ შეიძლება ესეთ ძიმე პირობებში ცხოვრობდეს ოჯახი. ამ ოთახში ცხოვრობთ 6 წული? პროექტი მიზნათი სახავს ამ ადამიანებისთვის გარკვეულ ცვლილებების განხორციელებას, მათ სასიკეთოდ და ასევე მათი აქტიური ჩართულობით და მათი მობილიზაციით. ერთი ფანჯრის პრინციპი არის დევნილი ქალების, ეთნიკური უმცირესობების და მათი ოჯახების პრობლემების გადაჭრის საუკეთესო გზა. იმ შემთხვევებიდან, რომლებსაც ჩვენ განვიხილავთ ადგილობრივ თვითმმართველობის დონეზე 64% იჭრება დადებითად ჩვენ ბენეფიციარების სასარგებლოდ, ამიტომ მიგვაჩნია, რომ აუცილებელია ამ მეთოდის დანერგვა ადგილობრივ თვითმმართველობის დონეზე. თავთ ამ პროცესში იმ ორგანიზაციებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს თუ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებსაც გააჩნიათ შესაბამისი სერვისები. აქვს რა პრობლემა? აქვს ამ ჯანმრთელობაზე პრობლემა აქვს? კი, მეტყველების, მე ვლაპარაკობ საერთოს თუ ცოტას ვლაპარაკობ, რა გადავდივარ და პრობლემა აქვს. ხალხთა საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლები ვატარებთ გასვლით შეხვედრებს კომპაქტურ ჩასახლებებში ან სოფლებში, სადაც ცხოვრობენ ნიჭლებით გადაადგილებული კონფლიქტის შედეგად დაზარალებული და ეროვნული უმცირესობების წარმომადგენელი ქალები და მათი ოჯახები. ამ ვიზიტების დროს ვცდილობთ გამოვარნოთ ის პრობლემები, რაც ამ ადამიანებს აწუხებთ, იმისათვის რომ შემდეგ ესე კითხები დავაყენოთ ერთი ფანჯრის პრინციპის შეხვედრაზე ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოში. მიმართვა გაქვთ ფართი დაკმაყოფილებაზე? იქ შევიტანე განცხადება სამართლოში და როდის მიმართე თქვა გახსო? წელი იქნება კი. ერთი წელი იქნება. არა, პასუხი არა. ხშირად არის პრობლემა ისეთი, როგორც არის გრძელვადიანი საცხოვრისის პრობლემა. ერთი მხრივ ძალიან ხშირად არის ის კომპაქტური ჩასახლებების ადამიანები ცხოვრება, სადაც უკვე გაუსაძლესი არის ცხოვრება, განსაკუთრებით მოწყვლადიან პირობებში ბავშვები ხვდებიან ხოლმე, მოწესრიგებელია ჰიგიენური და სანიტარული. ან ხდება ისეთი ოჯახები, ისეთი ინდივიდები, რომლებსაც საერთოდ არ აქვთ თავშესაფარი, ასე ვთქვათ, საცხოვრისი და დროებით შეფარებულები არიან საცხოვრებლად გამოუსადეგარ შენობებსა თუ ჯიხურებსაც კი ხანდახან. იქნება ესეთი ფორმატი, ანუ ეკრანზე იქნება გაჩვენები ერთი ცუდიანი ვიდეოები ბენეფიციარზე, რომელსაც იქნება განხილული, შემდგომ თავად ბენეფიციარს თუ სურს ამ პრობლემასთან დაკავშირებით რაიმე დამატება, მოკლედ ხოლმე დაამატოს ინფორმაცია, ან ახალი ინფორმაცია თუ აქვს რამე, და შემდგომ შესაბამისი უწყებები გააკეთებენ რეაგირებას. მოშეფოთაზე თვითონ ამ თემების წარმომადგენლები, ამ სამიზნე ჯგუფის წარმომადგენლების ხდებიან ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად და დიალოგის რეჟიმში ცდილობენ, რომ მოახდინონ მათი პრობლემების გაშხარება და იქვე ადგილზე, ასე ვთქვათ, საპასუხო ინფორმაციის მიღება, ან ერთობლივად დაგეგმა ინფორმაციებებისა, რომლებიც ამ პრობლემას გამოასწორებს. ცხოვრობენ კვადრატში. ეს ასლარიანი დახმარება დიდი არ არის, მაგრამ გაგებით ხო შუამდგომარეობა ჩემოდის და ასლარიანი დახმარება სამასა. აქ აღარა ბავშვები გამ შარშანას პროგრამა მოიყვა იგივე შეხედრაზე, ხელ ოჯახს დავეხმარე, მოუტანე ყველაზე ამას რა დავგებდები, რომ კაცსაც პატარებს რაც დაშვება და თქვა უნდა ნორად იქნება. თუ არის ესეთი ცილინდრი შეფა პატარა 2-3 ოთახი ასმანდა თავისი მიიწით და იგივე რეგისტრაციაში ჩვენი იურისტი დაეხმარება ოჯახი
ისეთ კატეგორიაა საბარტლებრივად მოყარებაში ჩვენ დავახარეთ. მიზანი არის დავეხმაროთ ამ ადამიანებს, ქალებს და მათ ოჯახებს, რომ მათთვის ხელმისაწვდომი გახდეს სახელმწიფო სერვისი, რათა მათი ყოფა გაადვილდეს. ეს ეხება როგორც საცხოვრებელ პირობებს, ასევე ჯანდაცვის პრობლემებს, ეხება სოციალურ პრობლემებს და ყველა იმ პრობლემას, რომელსაც ეს ადამიანები დაასახელებენ და სახელმწიფო შეუძლია რომ მათ დაეხმაროთ. ესე იგი 2014 წელს მიიღეს საცხოვრებელი ფართი ზუგდიდში და ეხლა რო დარეკა ჩემთან თანამშრომლებმა იყვნენ აი ლოგოპედის სამდაბადში. ეხლა ჩვენ ამ შოგნიშანთან მარჯვნივ უნდა მოუხვიოთ. ბავშვების ოთახი ხო? აა ეს რენი ოთახი კერების. თეა მაი ძალიან ასე ვთქვათ მისდია ამ პრობლემებს და მაქსიმალურად თვითონ მისგანაც იყო ხელშეწყობა, რომ ეს პრობლემები მოგვარებულიყო, ანუ არ იყო ინერტული და ჩართული იყო ამ თავისი პრობლემების მოგვარებაში მაქსიმალურად და ამანაც განაპირობა მნიშვნელოვანი წლად ის, რომ ახლა დღეს უკეთეს პირობებში ცხოვრობს თვითონ და მისი ოჯახი. მის დამსახურებაც არის, იქ აპლიკაცია შევაბზეთ და მოვხდით. ამიცა სამოთახიანი ბინა. ბავშვები ძალიან კარგად ხარიათ. ახალი წელი მოდის, ოთხობის ბაბუა ის მომიტანს, ეს მომიტანს. ეს პირველია ახალი წელი. კი. პირველი ახალი წელი აქ. მე დასაფონება არის. თქვენ მოინდომეთ ძალიან, რომ თქვენ პრობლემა მოგვარებული იყო, ძალიან მნიშვნელოვანია, თორსა ადამიანს თვითონ თქვენს დამიდექი და თვით მაგას გიხდით ყველას. მადლობა. კარგი არის, ნახავთ.